tõesti projektid alguses Eestis just siin pidanud kord. Ma saan saada peal tügas täna, et ma saan Eestis teha. Tavidan ikoro on kaarda kaara, lihtsalt mis kõik. Mis tähendab, mis kõik võib ta, kitkot, ta kaarda kaar, olgan vaadur, ta videoebs, pebubit kuratoreb, patureb, skenumeb, sopeb, ასე ვეკითხებოდი აზრს საერთოდ რა არის ქართული ვიდეო შოუ და ნუ ერთი წლის მუშაობის შემდეგ შევაგროვეთ დაახლოებით 80-ზე მეტი ხატვის და სადაც 400-მდე ვიდეო თავიდან ანუ ჩვენ რეალურად ვერც წარმოვიდგენთ რომ ამ ხელა მასალა შეგროვდება ფიზიკურად არც გჯერდა რომ თურმე ამდენი ნამუშევარი არსებობს ში ესეთი ტიპის. შემდეგ უკვე ანუ როგორც კი მივხვდით რომ რაღაც უკვე მართლა ოდენობა იზრდება, ნუ თავიდანვე ქონდა დაგეგმილი გამოფენა, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ვერ მივხვდით რომ ძალიან აუცილებელი იყო უკვე რომ ეს ყველაფერი ეს მასალა, ეს არქივი უნდა გაკეთდა, რომ მომხდარიყო ამის ადეკვატური პრეზენტაცია. მომხდარიყო გამოფენა ისეთი, რომელიც შეიძლება რომ ის მასალა რაც არის წარმოჩინა სათან. ჩვენი მიზანი იყო წარმოიდგინე აწყობ რაღაცა სტრუქტურას რა რომელიც შეჭირდება რაღაც გარკვეული ელემენტები რომ ეს ამ სტრუქტურამ მუშაოს. ვთქვათ ყავს მხატვრები, გაქვს ნამუშევრები, მაგრამ აუცილებელია კიდე ისეთი სივრცე სადაც ეს ყველაფერი იქნება გაანალიზებული, თავმოყრილი და ერთიან პროდუქტად მოწოდებული. ეგეთი სივრცე თანამედროვე ქართულ ხელოვნებაში არც აქამდე და ანუ აქამდე არ შეხვდებოდა. ეს არის პირველი სივრცე, რომელიც რეალურად ახდენს საკუთარი თავის, ასე ვთქვათ, რეალიზაციას. სწორად მოწოდება რაღაცა ინფორმაციის საზოგადოებისთვის. ანუ ეს არის ქართული ვიდეო ხელოვნების გამოკვლევა. თუმცა არის ეს ცალკე პროექტად არის ჩაგებული თეონა ჯაფარიძის 90-იან წლების არქივი. თეონა ჯაფარიძე მუშაობდა მაგ პერიოდში, 90-იან წლებში მუშაობდა მეორე ახში და ანუ დადიოდა თავის კამერით ერთ ოპერატორად და იღებდა აბსოლუტურად ყველაფერს. აბსოლუტურად ყველა იმით, რაც კი რამე გამოფენა იყო, რაც კი რამე ღირებული იყო, ყველაფერი გადაგებულებს. ეს არის, როგორც ან ფაქტიურად აქვს განძი შემახული, რომელიც რასაც ასე ვთქვათ, ძინავს. ჯერ თვითონ მთლიანი არქივი ბოლომდე გაცფრულებული არ არის, ძალიან დიდი ნახევრი შეკვეთა და ბოლომდე არ არის გაცფრულებული.